ნუ იგონებს რაღაცებს ბატონი მდინარაძე, ეგ არის პირდაპირ მუქარა, ჩვენ მაგით ვერ შეგვაჩინებს, გამორიცხულია და ყველაზე მთავარი, ჩვენ აქ ვინც ვიმყოფებით, ვართ მოხალისეები. მოხალისეობის გამო როგორ ფიქრობს ახლა მამუკა მდინარაძე იურისტი, რომ მისი სიტყვებიდან ჩვენ აქ ვინმე მოქალაქეობა ჩამოგვართმევს ან საქართველოში ეგრე არ ხდება. Ну и мукреба, ну и мукреба батоним динарадзе, ну гвемукреба, аравт ჩვენ უკრაინის ტერიტორიაზე ის ხალხი არ ვიმყოფებით, ვისაც დინარაძის ნაერი ადამიანების მუქარის ეშინია. Ну и мукреба. Руси мамукам დინარაძე. პრემიერ-მინისტრის მითომ цухаრების გამოხატვა რა უნდოდა და ორი სიტყვა цухаრებით ორი სიტყვა цухаრება რო გამოხატა და დანარჩენი მონოლოგი ფაქტურად ღვაძლის გადმოთხევა იყო ჩვენზე მეომრებზე, ეს არის ამის გაგრძელება. ეს დარწმუნებული ვარ, ეს არის დავალება იქიდან, აი დიდი რუსეთიდან დაავალეთ მაგათ, რომ ეს შეტევა მოიტანონ ჩვენზე. რაც შეეხება დინარაძის განცხადებას, კიდევ ვიმეორებ, ჩვენ სამშობლო გვიზის გულში, ჩვენი საქართველო, ჩვენი სამშობლო და ჩვენ ვართ აქ სულყვიდანი საქართველოს ერთგულების სახელით. დაშინების სიგნალი არის ეს ფაქტიურად, ჯერ აქ უკრაინაში გავიმარჯვებთ, დარწმუნებული ვარ და მე საქართველოში წისოს 20% ოკუპირებული ტერიტორიების გათავისუფლება და ეს მერუსეთეების სავიანგზას გაუყვებიან. ბოდვას უფრო გავს ვიდრე რაღაც სიმართლის ნათქვამს, იმიტომ რომ პირველად გავიგეგეთ რა 90% საქართველოს ომის ვეტერანები ვართ და არაერთ გზისთან და არაერთი ომის ვეტერანი და ვისა აქვს უფლება რომ საქართველოს მოქალაქეობა ჩამოართვას გმირებს, რომლებიც მთელი ცხოვრება თავიანთი სამშობლოსთვის აქვთ მიძღვნილი.